Putinis argumentebi Ukrainashi shechris gasamartleblat veravis moatqoebs. Amis shesakheb Amerikis Sheertebuli Shtatebis prezidentma ganatskhada. Barak Obamas tkmit Sheertebuli Shtatebi Ukrainas daekhmareba. President Putin's როგორც ჩანს განსხვავებული იურისტები ყავს, რომლებიც განსხვავებულ ინტერპრეტაციას აკეთებენ, მაგრამ ვფიქრობ, ამით ვერავის მოატყუებენ. Უკრაინას აქვს შესაძლებლობა იყოს როგორც რუსეთის, ასევე დასავლეთის მეგობარი, მაგრამ არავის აქვს მის შიდა საქმეებში, მით უმეტეს სამხედრო მეთოდებით ჩარევის უფლება. გადაწყვეტილებები თავად უკრაინელმა ხალხმა უნდა მიიღოს. კონგრესს შეუძლია დაგვეხმაროს იმით, რომ მხარი დაუჭიროს ეკონომიკურ პაკეტს, რომელიც უკრაინაში სტაბილიზაციას შეუწყობს ხელს. Ukrainistvis 1 miliardi dollaris odenobis dakhmarebis gamoqopis shesakheb Kievshi qopnisas Amerikis sakhmtsipom divanma ganatskhada. John Kerrym aseve aghnishna, rom Rusetis pozitsia sitsruezze da provokatsiebzia dapuznebuli. Ruseti ძალიან ცდილობს მოიპოვოს საბაბი უკრაინაში შეჭრის გასაგრძელებლად. Აქ ძალიან მკაფიოს ხვაობას ვხედავთ. უკრაინელები სიმამაცისა და ერთიანობის დემონსტრირებას ახდენენ. რუსეთის ხელისუფლება კი თავს იმართლებს და საკუთარ ქმედებებს სიცრუით, დაშინებითა და პროვოკაციებით ნიღბავს. კერიმ მოსკოვის წინააღმდეგ სანქციების შემოღებაზეც ისაუბრა. Თუ რუსეთი არ წავა დეესკალაციაზე, არ იმუშავებს უშუალოდ უკრაინის ხელისუფლებასთან, რისი იმედიც გვაქვს, მაშინ ჩვენს პარტნიორებს არ დარჩებათ არანაირი არჩევანი გარდა იმისა, რომ შემოგვიერთდნენ იმ ნაბიჯებში, რასაც ბოლო დროს ვდგამთ რუსეთის პოლიტიკურად, დიპლომატიურად და ეკონომიკურად იზოლირების მიზნით. Თავის მხრივ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა დასავლეთის მიერ რუსეთის წინააღმდეგ სანქციების შესაძლო შემოღება დაგმო. Რაც შეეხება სანქციებს, ფანტაზიებს შეეშვით. ჩვენ ყოველთვის სამხრივი სანქციების წინააღმდეგი ვიყავით. იმედი მაქვს, ჩვენი პარტნიორები აცნობიერებენ, რომ ასეთი ქმედებები კონტრპროდუქტიული იქნება. ჩვენი პოზიცია მართალია და ჩვენ მას არ შევცვლით. დღეს ნატო უკრაინაში შექმნილ სიტუაციაზე კონსულტაციებს რუსეთის ელჩთან გამართავს. ალიანსის გენერალურმა მდივანმა კვლავ განაცხადა, რომ რუსეთი საკუთარ საერთაშორისო ვალდებულებებს არ ღვევს. საერთაშორისო თანამეგობრობის არაერთგზის მოწოდების მიუხედავად, რუსეთი უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფას კვლავაც განაგრძობს. ამ მოვლენებს სერიოზული შედეგები ექნება ევროპაში სტაბილურობისა და უსაფრთხოებისთვის. ჩვენ ვალდებული ვართ ამ კრიზისზე მკაცრი რეაგირება გავააქტიუროთ.